Barisa Hoshi Daum Tower School, Adamere, also Daum Tower, some medicine institute, Merit Amoe, the Akanazi Levita, Davids Remusho, Barisa Hoshi. Machine at Sats all the Roda, Shemdeg, Kazaketa was the Hutsats all the Meromoe Duke, Kazaketa was the Hutsats all the Sound Copoda, Tidi Sound Copoe, Roqueda. Zogi modio de Kime, Zogi medio de Archer de Bodinen. Ari ko aktore shtatebi iqo terapevti shtati iqo tavari ekimis sva tavari ekimis shtati iqo tsalke iqo kidev da aravin ar modioda samushaot kholme tu moidoden 1-2 tsilit mere adgebodin tsavidoden isev da anebebden tavs mushaobas didi khani ar chertebodin e ai 75 tsilidan 33 tsili shevrchi akha urobas ra ase rutk სასრაფო ყავდა და სასრაფოთი მიდიოდით თუ სადმე იყო რამე შემთხვევა თუ არა ფეხით დაახლოებით 30-40 სოფელი რა ეგეთნაირად იყო დაახლოებით სამთარში თავისთავად ვერ მივდიოდით მაგზონებში უკვე გამოძახება ხდებოდა ვერტალიოტს გამოიძახებდით და როცა ეგეთ მძიმე შემთხვევები იყო და ვერტალიოტით გადავიყვანდით მაშინ ავადმყოფს უკვე თბილისში რა არ ხოცი შეიძლება გაიხსენო ის, როდესაც გადავედი, ფეხით გადავედი, მაშინ არ იყო ვერტალიოტი ვერ გადავიდა. მე ფეხით გადავედი, რათა ცუდი ამინდი იყო, ბურში იყო და იქ უმკურნალი აუტყოფს და მე გადმოე ბორჩა კიდეც ის აღარ დასჭირდა იმას მეორეჯერ გადმოყვანა და ის დამტრეული იყო, ჩამოვარდნილი იყო ცხენიდან და თავის კალას ტრამირება ჰქონდა და მე მოარჩინე ერთი კვირა დავრჩი იქ. შატილის მხარეზე შატილამდე მიდიოდა მუცომდე ვერტალიოტის მანქანა ტრანსპორტი და იქამდე უფრო რთული არ იყო მანქანით მიდიოდით და მე წამოვიყვანდით იქიდან. ჩამოვიყვანდით ფეხით. ცხენზე შევსვამდით, წამოვიყვანდით და მანქანაი გველოდებოდა მუცოს ჭალაში და მშობიერობის შემთხვევები შეიძლება გაიხსენო ის, რომ აქედან წავიყვარი მშობიარე და ჭალაზე გუდრუხი იყო მაშინ სოფელი. ახლა მე სოფელი ხო წყალბა დაიკავო უკვე. იქ დაეწყო სამშობიარო ტკივილები უკვე და იძულებული გავხდი გამეჩერებინა სასრაფო და ვამშობიარე იქ ის ქალი და არა მქონდა მაშინ ისეთნაირად იყო რომ მე მეგონა ჩავასწრებდი იმით ისეთნაირად იყო არიყო არ ვიყავი საიმისოდ მომზადებული რომ აბა ჩავასწრებდი დუშეთის სამშობიარო განყოფილებაში და იქვე გლუკოზის ამპულით გადავჭერი ჭიფლარი მაგრატელი არ მქონდა და არაფერი გავტეხი გლუკოზის ამპულა და იქვე გადავჭერი ჭიფლარი და ისე ჩავიყვანე მე რუსეთის სამშობიარო განყოფილებაში.